მათისა, გოჭასა და ხევლისა, მთისა თამარისა, პატიოსანთა აზშერთებულთა ურთიერთთა საცხოვრებისა მათისადმი უკვე სამი გვერდმილოცავ უფალო შევიწყავენ, რათა მოღმაღოს ამათ შვილნი შესაძლებელად თვისა და პატიოსან ცხოვრებისა მათისათვის უკვე სამი გვერდმილოცავ უფალო შევიწყავენ, რათა მოანიჭოს ამათ სიყვარულის სრული მშვიდობი და სიმართლის უკვე სამი გვერდმილოცავ უფალო შევიწყავენ, რათა დაიფარეს ესენი შეერთებით და მტკიცი და სარწმუნოებით და უფლის სამი გვერდმილოცავ უფალო შეგვიწყავენ, რათა იკუთვნեն ესენი ერთობით და მტკიცი და სარწმუნოებით და მთისაით და უფლის სამი გვერდმილოცავ უფალო შეგვიწყავენ, რათა დაისვეს ესენი უკითხებით და მოქალაქეობით და უფლის სამი გვერდმილოცავ უფალო შეგვიწყავენ, რათა უფალმა ღმერთმა მოხმალოს ამათ პატიოსანი ქორწილი და საცოლის შეუκიდებელი უფლის სამი გვერდმილოცავ უფალო შეგვიწყავენ, სნაჩვენ და პოლისა განჭილისა, რისხვის არაიჭვრობისა უფლის სამი გვერდმილოცავ უფალო შეგვიწყავენ, შეგვეწიენ გვაცხოვენ, შეგვიწყავენ და დავისვენ ჩვენ, ღმერთო შენითა მადლითა უფალო შეგვიწყავენ, ყოვლადწმიდისა, უცნელისა, უფროსა, დიდებულისა, დედოფლისა ჩვენისა, მთის მშობელისა და მარდის კალთურისა, მარიამისა და ყველთა წმინდა და მოსწენებელთა, და მითვისნი და ურთიერთთა და ყოველი ცხოვრება ჩვენი ქრისტესა ღმერთსა ჩვენსა შევედროთ, შენ უფალო. გამეთუშვენი შენ და ყოველი დიდება, პატივი და თაყვანისცემა, მამისა და ძისა და ტკინისა სულისა და მარდის და უქმნითი უქმნისამდე, ამინ. უფლის სამი მარტვილოსო უფალო შეგვიწყალეთ, უფალო საუკუნეთო, რომელი განყოფილთა, შეკრებებთა და საკვებთა სიყვარულისა და შეგროვებისა და რომელმა ნაკუთე ის ამიდარებე კაი და მუდრას შენი საფრისა გამოაჩინე იგინი. ეგრეთ გავკუთხედ მონანიცესა შენ და განათისა უყობდა საქმე და კეთილი და რამე მოწყალ და გასპოვარე ღმერთი გარდა შენ და დიდებას აღვებენ მამისა და ძისა და ტკინისა სულისა და მარდის და უქმნითი უქმნისამდე, ამინ. მშვიდობა ყოველთა და სულისაცა შენისათან და თავნი ჩვენი უფალსა მოუდრიქმეთ შენ უფალო. უბრალო ღმერთო ჩვენო, რომელმან წარმართაგან დაიცინდე თავისათვისა ეკლესია ქალწული უბისოი, აკურთხე წინდობა ესე და შეერთე და დაისვე მონა ესე შენი გოჭა და მხევალი შენი თამარი, მშვიდობი და ერთობი, რამ თუ შენი შენ და ყოველი დიდება, პატივი და თაყვანისცემა მამისა და ძისა და წმინდისა სულისა და მარადის და უქმნითი უქმნისამდე, ამინ. დაიცინდის მონეს უფლის სამი მარტვილოსო უფალო შეგვიწყალეთ. უფალო ღმერთო ჩვენო, ვითასა იგი წარავლინა მამამთავარმა აბრაჰამ მონა ეთვისი შუამდინარეთ საზღვრ მოყვანებად ისააკისათვის, ზისათვის და ცოლა და მონისა მის შუამდგომელობითა დაეწინდა რებეკაი და მიწინდობა იქ განაწესე ეგრეთვე აკურთხე. წინდობა იცა მონისა მიშის გოჭას და მთელი სამშის თამარისა და ამით ამაზე და აიახმაეთ ახმით და სიტყვითა ამათა და განაძლიერეთ ესენი შენ მიერით და წმინდით და შეერთებითა, რამე თუ შენ ხარ. რომელმა დასაბამსა შექმენ მამაკაცი და დედაკაცი და შენ მიერვე შეერთებიან ქმარ ცოლი შესაძლებელად თვისა და ნათესავ და ზედა კაცთას და შენ ღმერთო ჭეშმარიტებისაო გარდამოვალე მარგე სამუდებელი ჩემ მონათ ამათ შენთა ზედა აი არ თქმა იგი რომელი არ უთხრა მისებად მამათა ჩვენთა და თვითოებსა ზედა ნათესავსა და ნათესავსა შეუხდა შენთასა ეგრეთვე მოიხილე მონას ამაშესა გოჭას და მხევასა შენ თამაშს და ამის წიდობა აი ამას სარწმუნოები და ერთობით ჭეშმარიტებით და სიყვარულით რამე თუ შენ ხარ უფალი იგი რომელმა გამოაჩინა წიდობა და მიეს ყოველთა რამე და მით დაამტკიცებ ყოველთას რამე თუ ბეწვდის სამიერი მიეცება ეგვიპტეს იოსეს ბეჭდის სამიერი დიდა დანიელ სოფელსა ბაბილონისას და ბეჭდის სამიერ გამოსხალდა ჭეშმარიტება თამარის ბეჭდის სამიერი მამაი ჩვენი ზეცათა მოწყალე იქნა ძესასა და თვისა ვითარცა იწვით შეაცუთ ბეჭედი მარჯვენასა მისა და დაუყვა ძვარაკი ჭამებული შამოდა მიხარადეთ მარჯვენა იგი შენ იყვალო დიდებულ არს მარჯვენა უკვალო ბრძოდა მოსეს ზღვას ამაზე და მეწამულსა ჭეშმარიტსა შენ სიტყვისა მიერ სან დანიელისას და დაუზერ ქვეყანაი მარჯვენა მონათა შენთა იკურთხევი სიტყვითას ისე შენ საერთოდ და მკლავითა შენ ასა შენ გეუფეო აკუთრე მონანიცესა შენ მონანიცესა შენი ბეჭდისა და დედისა მიერ კურთხევითა ზეციანითა და ანგელოზისა უფლისა მოვლენებითა წინაშე ამასა ქმნადლებისა შენისა ყოველთა დღე და ცხოვრებისა მათისა რამე შენ რომელი აკუთრე და გაასმე ყოველთა და შენ და დიდებას აყოლებ მამისა და ძისა და წმინდისა სულისა ას და მარადის და უნისამდე ამინ შეგვიწყალე ჩვენი ღმერთო დიდი და წყალობით და შენ და გევედრებით ისმინე და შეგვიწყალე უფალო შეგვიწყალე უფალო შეგვიწყალე უფალო შეგვიწყალე ერმესა გევედრები მთიუ და სულისა ჩვენი სამთავრობისა და მხედრობისა მისისათვის ერისა ჩვენისა სიმკიცისა ძლებისა და მყარებისა მშვიდობისა და სიმთელისა ცხოვრებისა მისისა და რათა უფალი ღმერთი ჩვენი უმეტესად შეეწიოს და წარმართოს მას ყოველსა შინა და დაუყურშეს შეფერხდამის და ყოველი მტერნი და მდორნი მისნი უფალო შეგვიწყალე უფალო შეგვიწყალე უფალო შეგვიწყალე ერმესა გევედრები უწმიდესისა და უმეტარესისა სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქისა და მცხეთა თბილისის მთავარეპისკოპოსისა და ვირჯინისა და მამრაზადის მიტროპოლიტისა დიდი სამეობისა მამისა ჩვენისა ილიასათვის და ყოველთა სამღვდელოესა ჩრდილოეთ ამერიკის ეპისკოპოსთა საბასათვის და ყოველთა ქრისტეს მიერ ხმათა ჩვენთათვის უფალო შეგვიწყალე უფალო შეგვიწყალე უფალო შეგვიწყალე მერმეცა გევედრები ახალდაწიდულთა მონისაღვთისა გოჭასა და მხევრისაღვთისა თამარისათვის უფალო შეგვიწყალე უფალო შეგვიწყალე უფალო შეგვიწყალე უფალო შეგვიწყალე ერმესა გევედრებით ყოველთა ძმათა და ყოველთა ქრისტიანეთათვის უფალო შეგვიწყალე უფალო შეგვიწყალე უფალო შეგვიწყალე რამე თუ მოწყალე და აღას მოყვარე ღმერთი ხარ და შენ და დიდებას დააყოლეთ მამისა და ძისა და წმინდისა სულისა ას და მარადის და უგუნითი უგუნისამდე ამინ. დიდება შენ და ღმერთო ჩვენო დიდება შენო. ნეტარ არიან ყოველი რომელთა შინოდის უფლისა დიდება შენ და ღმერთო ჩვენო დიდება შენო და რომელიმე ლამზადა მისდა დიდება შენ და ღმერთო ჩვენო დიდება შენ და ნაშოვნი ნაყოფთა შენ დაიშამო შენ დიდება შენ და ღმერთო ჩვენო დიდება შენ და ნეტარი იყო და კეთილი გერყოს შენ დიდება შენ და ღმერთო ჩვენო დიდება შენ და სული შენი მითაცა ვენახიმს მოიკიდე და სახლისა შენისათა დიდება შენ და ღმერთო ჩვენო დიდება შენ და შვილი შენი მითაცა ახალ ნერგიზეთის სილიზარი გარემოს თავრისა შენისა დიდება შენ და ღმერთო ჩვენო დიდება შენ და აჰა ესეთი კურთხოს კაცი რომელსაც შინოდის უფლისა დიდება შენ და ღმერთო ჩვენო დიდება შენ და გაკურთხო შენ უფალმა სიონი და იხილო შენ კეთილი იერუსალიმისა ყოველთა დღე და ცხოვრებისა შენისა და დიდება შენ და ღმერთო ჩვენო დიდება შენ და იხილე შენ შვილი შვილთა შენთან მშვიდობა ისრაელსაზე და. დიდება შენ და ღმერთო ჩვენო, დიდება შენსა. მშვიდობით უფლის სამიმართვილოსო, უფალო შეგვიწყალე, ზეგართა მშვიდობისა და ცხოვრებისათვის უნდა ჩვენთა უფლის სამიმართვილოსო, უფალო შეგვიწყალე. მშვიდობისათვის ყოვლისა სოფლისა, მეთერათხოვისათვის პირა და ღვთის ეკლესიასა და ყველა ერთობისათვის უფლის სამიმართვილოსო, უფალო შეგვიწყალე. წმინდის ამის ეკლესიისათვის სარწმუნოებით და სასწორებით და შიშით და შემავალთანოს შინა უფლის სამიმართვილოსო, უფალო შეგვიწყალე. უწმინდესისა და უმეტარესი სასულია საქართველოს კათოლიკოს პატრიარქისა და ცხედათბილისის მთავარეპისკოპოსისა ბიჭვინთისა და ცუმაბაძეს მიტროპოლიტისა დიდი სამეფისა მამისა ჩვენისა ილიასათვის და პოლადო სამუდალოვასისა ჩრდილოეთ ამერიკის ეპისკოპოსთა საბასათვის პატიოსან და მღვდელთა ქრისტეს მიერ დიაკონთა და მავლისა სამუდალოვისა და დასისა და სამართლისათვის უფლის სამიმართვილოსო, უფალო შეგვიწყალე. ღვთისდასული სერისა ჩვენისა თავრობისა და მხედრობისა მისისათვის უფლის სამიმართვილოსო, უფალო შეგვიწყალე. მოლისა ღვთისა გოჩასა და მხედრისა ღვთისა თამარისათვის არც ურთიერთთა შეერთებისათვის ქორწილისა მიერ ზიარებითა და ცხოვრებისა მათისათვის უფლის სამიმართვილოსო, უფალო შეგვიწყალე. რათა იკურთხოს ქორწილი ესე ვითაც აიკურთხა ქორწილი იგი ყანას გალილეასა უფლის სამიმართვილოსო, უფალო შეგვიწყალე. რათა მოანიჭოს ამათ უმანკვებაი და ნაყოფი მუცლისა სარგებელისა მარჯი უფლის სამიმართვილოსო, უფალო შეგვიწყალე. რათა იხარებდნენ ესენი თვითა ძეთა და ასრულთა თვისთათა უფლის სამიმართვილოსო, უფალო შეგვიწყალე. რათა მოანიჭოს ამათ ეს შვილიერების სიცოცხლე და მეცნიერებით ხოხობარი უფლის სამიმართვილოსო, უფალო შეგვიწყალე. რათა მოანიჭოს ამათ და ჩვენ საყოველნი საცხოვრებლად თხოვანი უფლის სამიმართვილოსო, უფალო შეგვიწყალე. სნა ჩვენ ტოპულისა ჭირისა არისვისა და იცხრობისა უფლის სამიმართვილოსო, უფალო შეგვიწყალე. შეგვეწიან გვასხომდნენ შეგვიწყალენ და დაამისვენ ჩვენ ღმერთო შენთა მადლი და უფალო შეგვიწყალენ ყოვლადწმინდისა უხსნარისა უფროსად კითხულობისა დიდებულისა დედოფლისა ჩვენი საღვთის მშობელისა და მარაგის კაცურისა მარიამისა და ყოველთა წმინდათა მომხსენებელთა თავმითვისნი და ურთიერთ არს და ყოველი ცხოვრება ჩვენი ქრისტეს და ღმერთსა ჩვენსა შევედროთ შენ უფალო რამ თუ შენ და ყოველი დიდება პატივი და თაყვანისცემა მამისა და ძისა და წმინდისა სულისა ასე მარაგის და უკუნთი გულისამდე ამინ. უფლის სამიმართვილოსო, უფალო შეგვიწყალე. ღმერთო უხსნარდა ყოვლისა დაბადებულისა შემოქმედო რომელმა გვერდისაგან ადამპირველისა მამისა ჩვენისა კაცმოყვარებით და შენთა დედაკაცად შესვალე აკურთხენ იგი და არ აგორძინდი და გამრავდი და სრულიად ქვეყანას ასე და ორნივე ერთხոսად გამოეჩინე შეუგლით და სულ ამისთვის დაუტოვოს კაცმა მამაითვისა და დედაითვისა და შეეყოს სულსათვისა და იყვნენ ორნივე იგი ერთხორზე და რომელი ღმერთმა შეაუნა ნუ განაშორებუნა რომელმა მყურალად მოყვარული შენი აბრაჰამი აკურთხე და განათვეს საშო ისარასი და მამად მრავალთა წარმართა ხავ იგი და რომელმა ისააკს მიანიჭე რებეკაი და ნაშოვნი მათ მიაკურთხენ რომელმა იაკობისა და რაქელის შეერთებას ამოხედე და მათგან 12 მამამთავარი აგვაგვწინიან რომელმა იოსებისა და აცინეთის შეუგლითა ნაყოფად ეფრემი და მანასე იმიანიჭე რომელმა ზაქარიასა და ელისაბედს მიხედე და შობი და მათი და წინამორბედი გამოაჩინა რომელმა ძირისაგან იესეს სახორციელდა და აღმომორშენ მარადის ქალწული და მისგან განხორციელდა და იშვა მას ყოველი კაცთან და რომელიც შეიტო გამოუთმენთა ნიჭითა და მრავალთა სახელებით და მიხვედო კანას გალილეასა და მონაკურთხე ქორწილით იგი რომელმა რათა გამოაჩინო რამე თუ ნება შენი არის და შენ მიერ ჟურდებულ არის მეუღლებაი და მისგან შვილიერებაი ეგრეთვე შენ მეუღლე ყოვლადწმიდა მოხედებელები და ჩვენი და მედრებელსა შენსა და ვითარცა მუ შეისმინე მედრებაი და მიხვედ ეგრეთვე აქასა თმენ უხილელაო სიტყისი და შენ დააკურთხე ქორწილი ესე და მოყმად და მონასა შენსა გოჩას და მხევას შენსა თამარს მშვიდობითი ცხოვრებაი დღეთა სიგრძე სიბრძნე და ურთიერთთა სიყვარული შერქარ სიმშვიდით ნაყოფთა მათათვის მოშვილთა მათ და კეთილი მოქალაქეობაი მადლი და შენდობა იცოდათა გვირგვინი დიდებისა და ღირს ესენი ხილვად შვილთა და შვილიშვილთა და საწოლი ამათი ყოვლისა განდგომილებისა საქმისა დაიცევ და მოეცა მათ ზეგარდა მოცვარი ცისაგან და ქვეყანიისაგან მოხიერებაი განამორდა სახლი ამათი პურისაგან ღვინისა და ზეთისა და პოლისაგან კეთილისა რა და შენ და შესწირვიდნენ რაოდენითა ჯერ იყოს და მოანიჭე ამათ და აქ მდგომარეთა საცხოვრებლად ხო იმათი კრამედო ღმერთის წყალობისა და გასმოყარებისა და მაცხოვარებისა ღარ და შენ და დიდებასა ყოველთან და უსაბამოდ მამი შენ და ყოვლადწმინდით სახიერ და ცხოვრების სული თუ დასტამარაგდის დაუყუნითი უკუნისამდე ამინ. უფლის სამიმართვილოსო უფალო შეგვიწყალე. ურთეულთა შენ უფალო ღმერთო ჩვენო რომელი საიდუმლოი სამის უხსნარისა ქორწინებასა და იმდენ მოხვედრა და ხორციელებრივითა საქმითა ჯურდებულ ყავდა და გამოსცელა მოქალაქობას და კასასა და სახიერები და შენი და განაგებ ყოველ. კაცი და დაადგინებელია დაბადებულთა ზედა და ბრძანე არ აკეთილას მხოლოდ ყოფა იკაცისა უდენ ქვეყანასა და ქმედ ამისა შემწე გამოგვე გვერდი ერთი და გვერდისა მისაგან დახვედრე დედაკაცი ხოლო რეზამ სიხილა ადამ კვა ესე არ ზვალი ზვალთა ჩემთაგან და ხორცი ხორცთა ჩემთაგანი ამას ეწოდოს ცოლ რამ თუ ქმრისა მისგან გამოვიდა იგი ამისთვის დაუტევოს კაცმან მამა ითვისი და დედა ითვისი და შეეყოს ცოლსათვისა და იყვნენ იგი ორნი იგი ერთ ხორცს რომელი ღმერთმა შეაყრუნა კაცნუ განაშორებნუ ათ მეუფე უფალო ღმერთო ჩვენო ზეგარდამოვლიდე მადლე შენი მონასო შენსა გოჩასა და მხეველს შენსა თამარს და მოეც ამას ასურს ამას მორჩილება იქმნისათვისისა და მონასო შენსა რათა იქმნას თავს ცოლისათვისისა რათა ცხოვრობდენებით და შენი და აღქმენ ესენი უფალო და ღმერთო ჩვენო ვითაც აღქმენ აბრაჰამ და სარა აღქმენ ესენი უფალო ღმერთო ჩვენო ვითაც აღქმენ ისააკი და რებეკა აღქმენ ესენი უფალო ღმერთო ჩვენო ვითაც აღქმენ იაკობი და ყოველნი მამამთავარნი აღქმენ ესენი უფალო ღმერთო ჩვენო ვითაც აღქმენ იოსებ და ასინა და აღქმენ ესენი უფალო ღმერთო ჩვენო ვითაც აღქმენ მოსე და სეფორაი აღქმენ ესენი უფალო ღმერთო ჩვენო ვითაც აღქმენ იოაკიმ და ანა აღქმენ ესენი უფალო ღმერთო ჩვენო ვითაც აღქმენ ზაქარია და ელისაბედ დაიცვენ ესენი უფალო ღმერთო ჩვენო ვითაც და დაიცვენ ნოე კიდობანს და ჟინა დაიცვენ ესენი უფალო ღმერთო ჩვენო ვითაც და დაიცვენ იონა მუსელსავეშაბისას და დაიცვენ ესენი უფალო ღმერთო ჩვენო ვითაც და დაიცვენ სამი ყმანი ცეცხლშინა გარდამოვლილი ამაზე ცვარი მოვედი ამაზე და მადლი რომელიც იგი იყო ნეტარს და ელინესზე და რაზმს ყოფა პატივსან ჯვარი მოისცენე ესენი უფალო ღმერთო ჩვენო ვითაც მოისცენე ენოქსემ და ელია მოისცენე უფალო ღმერთო ჩვენო ვითაც მოისცენე წმინდანი ორბეოსი შენი მოწამენი და გარდამოვლილი მათ და ზეგარდამო გვირგვინი კურთხევისა მოისცენე ღმერთო გამზრდელნი ამათ და მშობელნი რამ თუ ლოცვითა მშობელთა და დაამტკიცნები საფუძველი სახლდაი მოისცენე მე უფალო ღმერთო ჩვენო მონანი შენი რომელი გარემოს არიან ზარს ამას თანა და მოსულ არიან სიხარულს ამას მოისცენე უფალო ღმერთო ჩვენო მონა შენი გოჩა და მკევალი შენი თამარი და აკურთხენ ესენი და მოეც ამათ ნაყოფი მუსლისა კეთილი შვილიერება ერთობა ის სულთა და ხორცთა აღმაღლენ ესენი ვითარცა ნაძული ნიბანისანი ვითარცა ქანი ვეტერინარისანი მოეც თესლი კეთილი რათა ყოველთავი კეთილი შვილიერების ქონები და გარდაემატნენ ყოვლისა კეთილისა საქმე და შესატნო გეყონ და იხილონ შვილის შვილნი ვით არცა ახალ ნერგლი ზეთისკირისანი გარემოს ტაბლისა მათისა სატნო გეყნენ წინაშე შენს და ბრწყინვალედ ვითარცა მთიების ზეთისანი უფალო და შენ და დიდებას აყავდე და რამ თუ შენიას დიდებაი სიტყისე პატივი და თაყვანისცემაი თანამ დავსამოვოთ მამით შენ და ყოვლადწმიდით ცხოველსმყოფელი სულით აც და მარადის დაუგუნითი უგუნისამდე ამინ. უფლისა მიმართვილოსო უფალო შეგვიწყალენ ღმერთო წმინდაო რომელმან დაჰბადე მიწისაგან კაცი და გვერდისა მისისაგან აღუშენე დედაკაცი და შეაუკლე იგი შენ წედვის და ესეთ განაგვედადებულებითა შენი და არა აყოფადო კაცი მხოლოდ ქვეყანასა ზედა და აც უფალ მეუფეო ამაზე და მოიხილე ხელი წმინდი სამკვიდრებელი შენი და შეაერთე მონა ესე შენი გოჩა და მხევალი შენი თამარი რამ თუ შენია შეერთდების კაცი და დედაკაცი შეაუკლენ ესენი შემწედ ერთი და გულიერებითა გვირგვინოს ამყავ ესენი ჟერდებითა ერთ ხორცს ყავდა მოღმადნი ამათ ნაყოფი მუცლისა კეთილი შვილიერებისა ასრულება რამ თუ შენია სიმფქისა და შენია სუფთება ძალიან და დიდება პატივი და თაყვანისცემა მამისა და ძისა და წმინდისა სულისა ას და მარადის და უგუნითი უგუნისამდე ამინ. გვირგვინოსან იქნების მონა ესე მთისა გოჩა და მხევალი ესე მრთისა თამარი სახელითა მამისათა დაძისათა და სულისა წმინდისათა ას და მარადის და უგუნითი უგუნისამდე ამინ. გვირგვინოსან იქნების ხევალი ესე მთისა თამარი და მონა ესე მთისა გოჩა სახელითა მამისათა დაძისათა და სულისა წმინდისა ას და მარადის და უგუნითი უგუნისამდე ამინ. უფალო ღმერთო ჩვენო, რომელმა დიდებითა და პატივითა გვიგვინოს ამქვენ ესენი. უფალო ღმერთო ჩვენო, რომელმა დიდებითა და პატივითა გვიგვინოს ამქვენ ესენი. უფალო ღმერთო ჩვენო, რომელმა დიდებითა და პატივითა გიგინო სამხელესები. სირძის აღდგომა ფსალმუნი დავითისი. დადგა სამი საგვირგვინი ქვისა მისგან პატიოსისა. დადგა სამი საგვირგვინი ქვისა მისგან პატიოსისა. ცხოვრება იშოვაში და მიესმას. დადგა სამი საგვირგვინი ქვისა მისგან პატიოსისა. სირძნით ეს პეტრესა მიმართების თოლე წმიდისა პავლე მოსიკულისა საკითხავი მოხედე. ძმანო, მადლობდეთ ყოვლადვე ყოველთათვის სახელითა უფლისა ჩვენისა იესო ქრისტესა. ღმერთსა და მამასა დაიმორჩილენით ურთიერთას შიშითა ქრისტესითა. სოლნით ვისთაც მართე დაიმორჩილეთ ვითარცა უფალს. რამე თუ ქმარი არს თავს სოლისა, ვითარცა ქრისტე მთავარს ეკლესიისა. და იგი თავადი არს მაცხოვარი გვამისა. არამედ ვითარცა ეკლესია დამორჩილებულას ქრისტესა, ეგრეცა სოლნი თვისთა ქმართა ყოვლითა. ქმართა გიყვარდეთ სოლნი თვისნი. ვითარცა ქრისტემან შეიყვარა ეკლესია თვისი და თავი თვისი მისცა მისთვის. რათა იგი წმინდა იყოს. განწმინდა იგი საბადელი თამითი და წლისაითა და სიტყვით, რათა წარუდგინოს თავადმან თავსა თვისა დიდებულად ეკლესიაი, რათა არა აკვდეს ციკვლევანებაი, არცა ნაოჭ ძვირისა. არცა სხვა ირაიესებითა, არამედ რათა იყოს იგი წმინდა და უბიძო. ესრე ჯერ ას ქმართაი ცოლთა თვისთა სიყვარული, ვითარცა ქორწთა თვისთა. რამე თუ რომელსა უყვარდეს სოლი თვისი, თავი თვისი უყვარს. რამე თუ არავინ სადა თავი თვისი მოიძულის, არამედ ზრდიდა უყურებ მას, ვითარცა ქრისტე ეკლესიას. რამე თუ ასონი ვართ გვამისა მისისანი, ქორწთა მისაგან და ძვალთა მისაგან. ამისთვის დაუტევოს კაცმა მამაი თვისი და დედაი თვისი და შეეყოს სორსა თვისა და იყვნენ ორნივე იგი ერთ ხორცს. საიდუმლო ესე დიდარს, ხოლო მე გეტყვით, ვიტყვი ქრისტესთვის და ეკლესიისა. გარნა თქვენსა კაცადმა თვისი ცოლი ეგრეთ შეიყვარეთ ვითარცა თავი თვისი, ხოლო სორსა მას რათა ეშინოდეს ქმრისა. ალელუია, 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 შენ უფალო მისვენ ჩვენ და დავიმართვენ ჩვენ. ალელუია, ალელუია, ალელუია. სირძნი დაგემართენი, დაისმინე წმინდა სახარება, მშვიდობა ყოველთა და სულისაც შენისათანა. იოანესა განწმიდისა სახარებისა საკითხავი, დიდება შენ და უფალო, დიდება შენ და მოხედენ. მას ჟამსაშინა ქორწილი იყო კანას გალილეაისასა და მუ იყო დედა იესოს. მიხადეს იესოს და მოწაფეთა მისთა ქორწილსა მას. და ვითარცა მუაყდა ღვინოი ყვა იესოს დედამან მისმან, ღვინოი არ აქვს. ყვა მას იესო, რა იარჩევდა და შენ და დედაკაცო. არ გამოწევდა ჟამი ჩემი, ყვა დედამან მისმან საკუთა მათ. ვითარმედ რაიც აქ გვას თქვენ ხავთ. იყვეს მუ სარწმუნი ქვისანი, ექვსი მდგომარეები მსგავსად გაწმენდის სამი სურიათაისა, რომელთა შაასქენ საწლაული ორ-ორი კინა სამ-სამი, და რქვა მათ იესო. აღავსენით სარწმუნი ეგრეთ წყლითა და მათ აღავსენეს იგი პირისპირ. და რქვა მათ, აღმოავსეთ ასთა და მოარქვით პურის უფალსა, ხოლო მათ მოარქვეს და ვიდარცა გემოიხილა პურის უფალმა, წყალი იგი, რომელი ღვინო იქნა და არა უწყოდა ვინა იყო, გარდა ამ საკუთა მათ უწყოდეს, რომელთა აღავსენეს წყლითა. მოუწოდა პურის უფალმა მან სიძესა და რქვა მას. ყოველმა კაცმა კეთილი ღვინო პირველად ამოსდგის და ოდეს დაიცვიან მაშინ უჯერესისა. ხოლო შენ დაამართე ღვინო კეთილი აქამდე. ესე ქნა დასაბამად სასაუთა იესო კანას გალილეაისასა და გამოუცხადა დიდება ითვისი და წმენა მისი მოწაფეთა მისთა. დიდება შენ და უფალო, დიდება შენ და. ჯეროს ვთხოვეთ და სულთა და ყოველი დააგვარები და ჩვენი თავს თქვა. უფალო შეგვიწყალე, შეგვიძლია გვაცხოვდნენ, შეგვიწყალე და დააგვიცვენ ჩვენ. ღმერთო შენი თამადრითა, უფალო შეგვიწყალენ. ერგო უფალო გულსამრგვლო გვერდმა და ჩვენთაო გევედრებით ისმინე და შეგვიწყალენ უფალო შეგვიწყალენ შეგვიწყალენ ჩვენ გვერდო დიდი დაწყალობით და შენი და გევედრებით ისმინე და შეგვიწყალენ უფალო შეგვიწყალენ უფალო შეგვიწყალენ უფალო შეგვიწყალენ მერმესა გევედრებს სიმთერისა ცხოვრებისა მშვიდობისა მონისა ღვთისა გოჭასა და მხევლისა ღვთისა თამარისა და მეჯვარეთა მართა გოგისა და ნათესათვის უფალო შეგვიწყალ ყოველთა უფალო შეგვიწყალენ უფალო შეგვიწყალენ უფალო შეგვიწყალენ რამე თუ მოწყალე და გასმოყვარე ღმერთი ყარდა შენ და დიდება საავალდეთ მამისა და ძისა და წმინდისა სულისა არც დამარადის და უგუნით უგუნისამდე ამინ. უფლის სამი მართლოსო უფალო შეგვიწყალენ. უფალო ღმერთო ჩვენო რომელმა მას ცხოვრებისა შენისა განგებულები და ღირსხალ კანას გალილიას პატიოსნად გამოჩინებად ქორწილი კი მუმისუთა შენი და შენვე არც მონას შენსა გოჩას და მხევას შენსა თამარს რომელისად მოიყავ შეერთებად უფიერთას მშვიდობით და ერთობით დაიცვე ქორწილი ამათი პატიოსნად და შვილად და შეუგინებლად და გამოაჩინე საზოლი ამათი დაიფარე შეუძვლელ მოქალაქეობა ამათი დამყარებული ყავს ადობობით და შენით და გირსმანე სენი სიბერესა სიტოქისესა მიწემა და ძმა წინით და გულით და ასრულებად წინით და მცნება და შენ და რამ თუ შეღარ ღმერთი ჩვენი ღმერთის წყალობისა და მას ცხოვრებისა და შენ და დიდებას აუღოთ თანადაუსაყობოდ მამის შენი და ყოვლადწმინდის სახელით და სრულსყოფელი სულით შენი თუ დასამარადის და უგუნით უგუნისამდე ამინ. შეგვეციან ბაცობ და შეგვიწყალეთ დავიცვეთ ჩვენ ღმერთო შენი და მადლეთა უფალო შეგვიწყალეთ ვეპოვები ასრულება სიწმინდის მშვიდობით და უცოდველად უფლის სამი მართვით ხოლოდ მოგმადლეთ უფალო ანგელოზი მშვიდობისა ასარწმუნოთი ნამძღვარი მცველი სულა და ხორსა ჩვენ და უფლის სამი მართვით ხოლოდ მოგმადლეთ უფალო შენობა და მოდრება სულათა და უშულებათა ჩვენ და უფლის სამი მართვით ხოლოდ მოგმადლეთ უფალო კეთილი და უმჯობესნი სულთა ჩვენთანი და მშვიდობა ისა უფლისა უფლის სამი მართვით ხოლოდ მოგმადლეთ უფალო შემდგომ ნიშანი ცხოვრებისა ჩვენისანი მშვიდობით და სინანულით აღსრულებად უფლის სამი მართვით ხოლოდ მოგმადლეთ უფალო კეთილი და უმჯობესნი სულთა ჩვენთანი და მშვიდობა უფლისა უფლის სამი მართვით ხოლოდ მოგმადლეთ უფალო ქრისტიანოთნი აღსასრული ცხოვრებისა ჩვენისანი უჭირველნი უცხოდელნი მშვიდობით დაგედრე სიტყვის გება წინაშე საშინელს და სამშობლოსა ქრისტეს ავითხოვო მოგმადლეთ უფალო ერთობას და სარწმუნოებისა და ზიარებასა სულისა წმინდის სამხოველთა თავი და უფიერთა არს და ყოველი ცხოვრება ჩვენი ქრისტეს აღმერთსა ჩვენსა შევედროთ შენ უფალო დაგესმენ ჩვენ მეუფეო კადნიერებით დაუჟელად კადრება დახტად შენ და ზეცა და ღვთისა მამისა და თქმად მამაო ჩვენო რომელი ხარ და შინა წმინდა ემამსახელით შენი მოვედინის უფევა შენი იყავდება შენი ვითარცაცა და შინა ეგრესა ქვეყანასა ზედა ორი ჩვენი არსობისა მომეს ჩვენ დღეს და მომიდევენ ჩვენთან ნადევნი ჩვენი ვითარცა ჩვენ მიუტევებ თანამდებთა მათ ჩვენთან და ნუ შემიყვანე ჩვენ გასასწრებელსა არამედ მისცენ ჩვენ მოროდისაგან რამე თუ შენია უფევა ზალი და დიდება მამისა და ძისა და წმინდისა სულისა ას და მარადის და უგუნითი უგუნისამდე ამინ. მშვიდობა ყოველთა და სულისა შენისათანა თავი ჩვენი უფალსა მოუდრიკნე შენ უფალო. ღმერთო რომელმა ყოველივე შენ ძლიერები და შენთან და დაამტკიცე სოფელ და შენ გულყავ გვიგვინით და ყოველი კუნი შენია შენვე ბარძივეს ესა ყოველთა რომელი გიკვია ზიარება წარსამართლებლად სამართლებლად ქორწილის სამის გამოაჩინე და აღსრულებთ და სულიერით და გამოკურთხეულ არსად შენ და დიდებულ არს მეუფება შენ მამისა და ძისა და წმინდისა სულისა ას და მარადის და უგუნისამდე ამ სასმის სიმბოლურ გადასაყიდებს ზიარებას ქრისტეს ეკლესიისა ქრისტეს ზიარებას ცხოვრების ერთგსნას სამსახურს. პროგრესიული ცხოვრება, ღვთისშიში. ღვთის სიყვარული ღვთისშიში. ეს აერთიანებს და აკავშირებს ერთმანეთს. რომ ეკლესიაში უნდა ვიაროთ. და ეს არის გადამწყვეტი მნიშვნელობა. მეჯობები, სიკეთე დავდებით. თავზე დავუშვებთ. აი ესე. თავზე. თავზე. აი ეს. სამჯერ შემოგვიყვება ჩვენ. ჩაშიდეთ მაინც მასაში გადაიტანა სამჯერ. გამოვყავით და სამჯერ შემოვლით. Amin. კანას მივიდე და ქორწილე იგი პატიოსა და წმინდას გამოაჩინა. ქრისტიანმა ჭეშმარიტმა ღმერთმა ჩვენმა მეუღლებთა ყოლადობსნარისა, დედისა თვისა და წმინდა და დიდებულთა და ყოლადქებულთა მოციქულთა, წმინდათა და ღვთისგვიგუნოსთან და მეფეთა და მოციქულთა, თანაზიართა კონსტანტინე ლევენსითა, წმინდისა და მოსამსახურისა და ყოველთა წმინდათა მისთა და შეგვიწყალდეს და გვასწავლეს ჩვენ, ვიდარც და სახიერას და გასნობარე. ამინ. უფალო შეგვიწყალდენ, უფალო შეგვიწყალდენ, უფალო შეგვიწყალდენ. სახელთა მამისა და დათისა და დასულისა წმინდისა. და არც მეტ. არც და იყოს. ქრისტეს მიერ საყვარელო დანო და ძმანო, ამით აღესრულა თქვენი ჯვრისერი. ეს ჯვრისერი საიდუმლო მთელი თავისი სიმბოლური დატვირთვებით, იმ სავსარი საიდუმლოებრივი და დიდებული ლოცვებით, რომელიც ჩვენ აქ შევასრულებთ, მოიცავს ერთგვარ სიმბოლურ გამეორებას ცხოვრების გზისა, რომელიც თქვენ უნდა გაიაროთ. ყველა ეტაპს. ყველაფერი აქ არის ღრმად სიმბოლიზირებული. არა მარტო სიმბოლიზირებული, არამედ რეალურად მადლმოსწენი და შევთხოვ უფალს, რა ლოცვებით ჩვენ წარმოთქვით, ამ ლოცვებით დაგლოცოთ უფალმა თქვენი მეუღლეობა და თქვენი შეერთება. როგორც ამბობენ, ერთ სულ, ერთ ხორცს, არა ხართ ცალ-ცალკე, არამედ ერთი ხართ. აი ეს არის ეს საოცარი და იმიტომ იწოდება ჯვისწერა საიდუმლოებად, იმიტომ რომ ღმერთი აერთებს, უხილავად აერთებს ორ ადამიანს ერთ სულად, ერთ ხორცად აქცევს. ეს არის საწინდარი ოჯახისათვის, ეს დიდი საიდუმლოა. თუ არ იქნება ერთი გონება, ერთი იდეა, ერთი აზრი, ერთი ფიქრი, როგორ შეიძლება ოჯახი? როგორ დადგება ეს ოჯახი? და ამიტომაც გისურვებთ ამ ყველაფერს. ღმერთმა დაგლოცოთ, გილოცოთ, ბედნიერებას გისურვებთ. შვილთა სიმრავლეს, სიუხვეს, წლებთა სიმრავლეს, ერთმანეთის სიყვარულს, ერთმანეთის მორიდებას, პატივისცემას, რა თქმა უნდა, ღვთისში სიყვარულს და საერთოდ იმდენი გაქვს სიყვარული, რამდენსაც ხოსია. რამდენსაც ცოტა გაიგებთ თავს, იმდენი გიქნება სიყვარული. ახლა შენ თუ შენ თავს გაუფრთხილდი, მაშინ სიყვარული მოიგებს. აი რა ხდება, საწავი და ასე მსვლელობის გარეშე სიყვარული არ არსებობს. ღმერთმა დაგლოცეთ და გილოცეთ ახლა ერთმანეთს. ერთმა დაგლოცეთ. ფატებს ემთვიეთ, ბრძანებულ ფატებია, ემთვიეთ და მე თქვენ ჯვარები მოხვალ. პირველ რიგში თქვენ გულოსავთ, მე დამჭირდი ყველა შეუძლია. მოგვიან აქ გადიქით. ოკე, დაგებით აქ და ისე დადექით როგორც აქეთ ისე დადექით. აქეთ მობრუნდი და ნელა ყველა ასე წრეზე წავეყავ. სახლები ჩა. კი, სახლები შეგვიძლია ჩავარდოთ. შუაში დადექით და მე მამა კიდე ახლა გადავიდეთ. ეს აი აქ ჯობია, ხო? შუაში დაადეს მამა ასე ჯერ მამა და გადიფიქრეთ. ეს ბავშვის მოსანახავი მაშინ. ხო, ეს ასე იქიდან ჩეკერო წამოდი.